ახლა ჩართვა მაქვს კინოთეატრ ოდეონიდან, რომელიც მდებარეობს ფლორენციის ცენტრში. ეს გახლავთ ერთ-ერთი უძველესი პალაცო, რომელშიც განთავსებული არის ბუკინისტები და ასევე სამსართულიანი სივრცე, ეთმობა ვიზიტორებს უსასყიდლოდ, სადაც შეგიძლიათ მორთქუნები საკუთარ შვილებთან, შვილიშვილებთან ერთად უბასოთ, უყუროთ, ასევე წაიკითხოთ თქვენთვის საყვარელი ლიტერატურა, ისწავლოთ იტალიური, მოამზადოთ საშინაო დავალებები და ასე შემდეგ. უბრალოდ თავისუფალ დროს ძალიან კარგად და უსასყიდლოდ ინტელექტუალურ სივრცეში განიტვირთოთ. ვეცდები შევაბრუნო კამერა და სრულად გაგათვალიერებინოთ ეს უნიკალური სივრცე, რომელიც მართლაც აღმოჩენა არის და ხშირად ვერ შეხვდებით. თუმცა განებივრებული არ ვარ სამწუხაროდ იმ მოდერნისტული ინტერნეტ კაფე სივრცეებისა, რომელიც ერთ-ერთი იყო ასევე ქალაქის ცენტრში და დაკეტეს სამწუხაროდ, მაგრამ ეს უძველესი შენობა ჯერ კიდევ ფუნქციონირებს. აი ასე გლამაზად გამოიყურება კოპწიად. ფანტასტიკური ფუსფუსია ხოლმე ყოველთვის. გადაჭედილია, რასაც ქვია.